შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით. ეროვნული ბანკი ინვესტორებს ფასიანი ქაღალდების შეძენისას სიფრთხილის გამოჩენისკენ მოუწოდებს სების განმარტებით სახელმწიფოს მათ შორის მარეგულირებლის უფლებამოსილება არ არის და ვერ იქნება ემიტენტების ფინანსური მდგრადობის უზრუნველყოფა, ამიტომ ასეთ ინსტრუმენტებში ინვესტირება ინვესტორის პირად რისკთან არის დაკავშირებული და შესაბამის სიფრთხილესა და ანალიზს საჭიროებს. არის თუ არა ზოგადად ფასიანი ქაღალდების შეძენა რისკებთან დაკავშირებული, ამას თქვენ საფონდო ბირჟის გენერალური დირექტორი გიორგი ფარესიშვილი გვეტყვის. შუადღემშვიდობის ბატონო გიორგი, მადლობა საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში ეროვნული ბანკის განცხადებას რომ გამოეხმაუროთ და ზოგადად იმ რისკებზე და ვისაუბროთ და შევაფასოთ, რომელიც არსებობს საფონდო ბირჟაზე ვაჭრობის. ფიქრობ, რომ ეროვნული ბანკის განცხადება დროულია და ძალიან კარგია, რომ ეროვნული ბანკი აქტიურად მოუწოდებს მოსახლეობას რომ სიფრთხილით მოეკიდონ ფასიან ქაღალდებში ინვესტირებას, ვინაიდან ფასიან ქაღალდებში ინვესტირება ნამდვილად რისკებთან არის დაკავშირებული. რა რისკებია ეს? ეს არის რისკი იმისა, რომ ფასიანი ქაღალდი, რომელსაც ინვესტორი შეიძენს, შეიძლება მისი ასეთი ფასიანი ქაღალდის ფასი არ გაიზარდოს და პირიქით დაევარდეს, შესაბამისად ინვესტორი დაკარგავს ინვესტირებულ თანხას. ბუნებრივია, ყოველთვის ზარალით არ სრულდება ინვესტიციები, უმეტეს შემთხვევაში მოგებითაც სრულდება, მაგრამ ხშირია შემთხვევა, როდესაც სხვადასხვა ფაქტორის გამო ინვესტორები ზარალობენ ფასიან ქაღალდების ბაზარზე. ფასიან ქაღალდების ბაზარზე ინვესტირება სჭირდება გარკვეული ცოდნა. შესაბამისად, როგორც წესი არსებობენ ეგრეთ წოდებული გათვითცნობიერებული და გაუთვითცნობიერებელი ინვესტორები. გათვითცნობიერებული ინვესტორებისთვის არ წარმოადგენს არანაირ პრობლემას ანალიზი და ამ ანალიზის საფუძველზე იმ ფასიან ქაღალდის შეძენა, რომელიც ასე ვთქვათ, მათი აზრით არის მიმზიდველი. პრობლემა როგორც წესი წარმოიქმნება სწორედ გაუთვითცნობიერებელ ინვესტორებთან, რომლებსაც არ აქვს საკმარისი ფინანსური ცოდნა და განათლება და მაინც ასე ვთქვათ, ღებულობენ გადაწყვეტილებებს ამა თუ იმ ფასიანი ქაღალდის შეძენაზე. ბატონო გიორგი, სტრატეგია, რომელიც დამტკიცებულია უკვე ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარების საფონდო ბირჟის ზოგადად, იქაც არის ერთ-ერთი პუნქტი, მაგალითად შემაფერხებელი ფაქტორების, რომ არასაკმარისი ცოდნა და გამოცდილება ბაზრის მონაწილეთა მხრიდან. სწორედ აი ამ კონტექსტში ვსაუბრობთ ახლა ჩვენ. დიახ, ანუ ყველაზე დაუცველები როგორც წესი არიან ეგრეთ წოდებული გაუთვითცნობიერებელი ინვესტორები. როგორც წესი ამაში გულისხმობიან ფიზიკური პირები, რომელთაც არ აქვთ ფინანსური ან ეკონომიური განათლება. არსებობს რამდენიმე მექანიზმი მათი დაცვის. პირველი გახლავთ ის, რომ კომპანიას არ აქვს უფლება შესთავაზოს ასეთ გაუთვითცნობიერებელ ინვესტორებს თავის ფასიანი ქაღალდები, თუ მან არ გააკეთა ეგრეთ წოდებული საჯარო შეთავაზება, ანუ არ დაწერა ემისიის პროსპექტი, რომელშიც დეტალურად არის გაწერილი ამ კომპანიის ბიზნეს საქმიანობა, მისი რისკები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ინვესტორებს აქვს საშუალება წაიკითხონ ეს ემისიის პროსპექტი და მიიღონ, ასე ვთქვათ, ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც გამომდინარეობს იმ შეფასებიდან, რასაც ისინი ამ წაკითხვის შედეგად გააკეთებენ. მეორე დაცვის მექანიზმი არსებობს შემდეგი, რომ როგორც წესი ჩვენ ურჩევთ ხოლმე გაუთვითცნობიერებელ ინვესტორებს, რომ პირდაპირ ასე ვთქვათ თავად არ შეიძინონ ეს ფასიანი ქაღალდები, ანუ დაუკავშირდნენ საბროკერო კომპანიას ან აქტივების მართულ კომპანიას, რომლებიც გახლავენ ამ საქმის პროფესიონალები, მათ რჩევას დაეყრდნონ და მათი რჩევით შეიძინონ ფასიანი ქაღალდი. ბუნებრივია 100%-იან გარანტიას არცეს არ იძლევა, არცაც სოფლიოში, საქართველოს გამონაკლისი არ გახლავთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბევრად უფრო დაცული იქნება ინვესტორი, როდესაც პროფესიონალს მიანდობს ასეთ აქ საუბარი იმ რისკების დაზღვევაზე, რომელიც შეიძლება დაიზღვეს და არა თქვათ იმ რისკების, რომელიც ზოგადად შეიძლება არსებობდეს. კი ბატონო, არსებობს კიდევ ერთი მექანიზმი, ეგრეთ წოდებული საპაიო საინვესტიციო ფონდები, როდესაც ფიზიკური პირები შეიტანენ თანხას ასეთ საპაიო საინვესტიციო ფონდში და მე ეს ფონდი, რომელსაც მართავს ისევ პროფესიონალი ადამიანი, ეს ფონდი ახდენს მათი სახელით ინვესტირებას ფასიან ქაღალდებში. კი ბატონო, ზოგადად ვისაუბროთ მაშინ საფონდო ბირჟის ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარებაზე. კერძო და საჯარო
სექტორებს შორის ერთობლივი ძალისხმევა უნდა იყოს მიმართული ამისკენ. ეს იყო სტრატეგიის, ასე ვთქვათ, თავში დაწერილი, რომ კერძო და საჯარო უწყებებმა უნდა იზრუნ ერთად. ეს თანამშრომლობა როგორ მიმდინარეობს, თუ შეგვიძლია რომ რაღაც შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, მას შემდეგ რა სტრატეგია დამტკიცდა და ამუშავდა ეს პერიოდი. სტრატეგიის მიხედვით, რაც იყო ნაბიჯები გაწერილი, ჩვენ პრინციპში ამ ნაბიჯებს მივყვებით. მთავრობის მხრიდან, ეროვნული ბანკის მხრიდან, რომელიც გახლავთ ჩვენი ბაზის მარეგულირებელი ორგანო, არის ვთქვათ, ძალიან დიდი მზაობა და სურვილი რომ გააკეთოთ მაქსიმალური, რათა ფასიანი ქაღალდების ბაზარი განვითარდეს საქართველოში. ჩვენ გზნობთ, ასე ვთქვათ, მხარდაჭერას და ჩართულობას და ჩვენ შორის საუბრები მიმდინარეობს ძალიან ინტენსიურად. ბევრი რამე შეიცვალა და ბევრი რამე იცვლება. შედის გარკვეული ცვლილებები კანონმდებლობაში. მაგალითად, დიახ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ამ ბაზის განვითარებისთვის. მაგალითად, რამდენიმე წლის წინ არსებობდა მოსაკრებელი ფასიანი ქაღალდების გამოშვებაზე. ანუ კომპანიას ჰქონდა დამატებითი ხარჯი, როდესაც აპირებდა ფასიანი ქაღალდების გამოშვებას ბაზარზე. დღეს ეს გაუქმებულია. ეროვნულ ბანკმა მიიღო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, როდესაც განაცხადა, რომ კორპორატიული ობლიგაციები, რომლებსაც გამოუშვებენ ქართული კომპანიები, რომლებსაც აქვთ მინიჭებული რეიტინგი, საკრედიტო რეიტინგი რომელიმე საერთაშორისო სააგენტოს მიერ და თუ ეს ობლიგაციები იქნება გამოშვებული ლარში, ეროვნული ბანკი მათ მიიღებს უზრუნველყოფაში და ამ უზრუნველყოფით გასცემს რეფინანსირების წესრიგს. მინორიტარი აქციონერების, ასე ვთქვათ, უფლებების დაცვის კუთხით გადაიდგა კიდევ ერთი ნაბიჯი 10%-ზე ნაკლების ფლობებს, რომ შეეძლო, თქვათ, საკანონმდებლო უცვლელობა იყო ესეც ბოლო პერიოდში ერთ-ერთი, ესეც რომ განმარტოთ და კიდევ ერთი თემა არის ანგარიშტორების რეფორმა, რომელიც ეროვნულ ბანკთან ერთად დაიწყო 2017 წელს უნდა დასრულდეს. თუ არ ვცდები, ეს პროცესი, რა პროცესი მიმდინარეობს ახლა? რაც შეეხება მინორიტარი აქციონერების ინტერესების დაცულობას, გადაიდგა მნიშვნელოვანი ნაბიჯები ამ მიმართულებით, კერძოდ მეწარმეთა შესახებ კანონში და ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონში სულ ახლა მაისში შევიდა ცვლილებები, რომლებშიც ახლა მე დეტალებზე უბრალოდ დროის სიმცირის გამო ვერ მოყვები, მაგრამ წამკითხველი ადვილად მიხვდება, რომ იქ სწორედ მინორიტარი აქციონერების უფლებების დაცვაზე არის საუბარი. ანუ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ მინორიტარი აქციონერების უფლებები უფრო არის დაცული, ვიდრე იყო აქამდე. ეს არის მნიშვნელოვანი და მეორე თქვენ ახსენეთ ანგარიშტორების დიახ, თქვენ იცით, რომ შექმნილი არის ფინანსური აღრიცხვისა და ბუღალტური აღრიცხვისა და აუდიტის ახალი სამსახური ფინანსთა სამინისტროსთან, რომელიც ამზადებს, ასე ვთქვათ, სპეციალური ანგარიშგების ფორმებს. კანონით 2017 წლიდან და ნაწილ კომპანიებზე გავრცელდება, ხოლო 2018 წლიდან თითქმის ყველა კომპანიაზე გავრცელდება ახალი ანგარიშგების მოთხოვნები. ეს ნიშნავს, რომ კომპანიები იქნებიან დაყოფილი რამდენიმე კატეგორიად და ყველაზე მაღალ კატეგორიაში, რომლებიც მოხდებიან, ასევე ეგრეთ წოდებული საზოგადოებრივი დაინტერესების პირები, ვინც იქნებიან, მათ დაევალებათ უკვე კანონით, რომ წარადგინონ საერთაშორისო საბუღალტრო სტანდარტებით მომზადებული ფინანსური ანგარიშგება, გახადოვნეს საჯარო და ამ ხრივ, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ჩაითვალოს, რომ ეს არის ერთი დიდი წინგადადგმული ნაბიჯი ბაზრის გამჭვირვალობისკენ. დიდი მადლობა ბატონო გიორგი ფარესიშვილი იყო საქმის კურსის სტომარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის და განვაგრძობთ ეთერს საუკეთესო ევროპული ქვეყნები ბიზნესის წარმოებისთვის European Chambers კვლევის მიხედვით საქართველოს მე-20 ადგილს იკავებს 2017 წელს 2016 წელთან შედარებით საქართველოს რეიტინგი გაუმჯობესდა 4 პოზიციით, სარეიტინგო შეფასება კი გაიზარდა 64.7-დან 68.6-მდე. აღნიშნული შეფასებით საქართველოს ევროპის ისეთ ქვეყნებს უსწრებს, როგორიცაა ესპანეთი, იტალია, ჩეხეთი, სლოვაკეთი, ბულგარეთი, უნგრეთი, საბერძნეთი და სხვა. რას ნიშნავს ეს საქართველოსთვის და რას ცვლის გლობალურ სურათში? ამას უკვე ეკონომისტი ირაკლი ყიფიანი გვეტყვის შუადღე მშვიდობის ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტომარი. პირველ რიგში, რას ნიშნავს მონაცემები, რომელიც გამოქვეყნდა მე-20 პოზიცია, 4-ით გაუმჯობესებული ადგილი 2016 წელთან შედარებით და რა გზავნილია ეს ინვესტორებისთვის? დიახ, მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს. ანუ რა თქმა უნდა პოზიტიურად ვაფასებ იმას, რომ რეიტინგში საქართველოს პოზიცია გაუმჯობესდა, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ეს დიდწილად დამოკიდებული შესაძლო იყოს მეთოდოლოგიაზე, იმიტომ რომ რეალურ ცხოვრებაში, რეალურ პრაქტიკაში ჩვენ ვერ ვხედავთ იმ რეფორმებს, რომელმაც შეიძლება შექმნას უკეთესი ბიზნეს გარემო ქვეყანაში და უფრო მეტად სტაბილური გარემო შეუქმნას ბიზნესს. ხო, ამ მიმართულებით ძალიან ბევრი შეიძლება მაგალითი მოვიყვანოთ, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება. ახლა ბოლო დღეს უკვე გაკეთებული განცხადება თუნდაც რო ავიღოთ საერთაშორისო სავაჭრო პალატის, სადაც პირდაპირ იყო მინიშნებული
მიიჩნევა ხელისუფლების მიმართულებით, რომ ინვესტორები თავს დაცულად არ გრძნობენ საქართველოში. შესაბამისად, ჩემთვის ახლა ყველაზე კარგი ინდექსი და ინდიკატორი არის სწორედ საერთაშორისო სავაჭრო პალატის მიერ გაკეთებული განცხადება, რომელიც ფაქტობრივად პირდაპირ ინვესტორებს ეუბნება, რომ საქართველო კარგავს ინვესტორებისთვის მიმზიდველ გარემოს. სხვადასხვა რეიტინგები ხშირად მოყავთ, თქვათ, იგივე მართველი გუნდის, ეკონომიკური გუნდის წევრებს, იგივე საპარლამენტო უმრავლესობას, მაგალითად, თქვათ, რა ფონია შექმნილი ზოგადად ბიზნეს კეთებისთვის საქართველოში. თქვათ, იგივე European Chamber-ი რა მეთოდოლოგიას იყენებს, ეს თუ არის თქვენთვის ცნობილი და რა სანდოობის ხარისხია, ასე თქვათ, ამ მიმართულებით. ანუ თავიდან როგორც გითხარით, ანუ ხარვეზებს თუ მოვძებ, ხარვეზების მოძებნაც არ ქვია ამას, ანუ ეს ინდექსი რაღაც მეთოდოლოგიის გამო შეიძლება იყოს წინ გადადგმული ნაბიჯი რეიტინგის თვალსაზრისით და 24-დან ვიყოთ მე-20. მე ზუსტად მეთოდოლოგიური ნაწილი არ გამაჩნია, მაგრამ ის იმაში ნამდვილად შემიძლია დასაბუთებით გითხრათ, რომ ეკონომიკური რეფორმები ქვეყანაში ბოლო პერიოდის განმავლობაში ან არ ტარდება სწორი ეკონომიკური რეფორმები და ან უფრო უარეს შემთხვევაში ტარდება ცუდი ეკონომიკური რეფორმები. რაც შეეხება ხა საერთაშორისო ინდექსებს ბიზნესის კეთების მიმართულებით, რო ავიღოთ სოფლიო ბანკის ჯერჯერობით ახალი მონაცემები არ გამოქვეყნებულა, მაგრამ რო ავიღოთ ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი, პირდაპირ მოუწოდებს დაუშვათ ეს ორგანიზაცია ხელისუფლებას, რომ სასამართლო უნდა გახდეს დამოუკიდებელი და კანონი უზენაესი და ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი გამოწვევები აქვს ჩვენ ქვეყანას. არის კიდევ უამრავი საერთაშორისო ინდექსი, რო ავიღოთ მაგალითად საერთაშორისო საკუთრების უფლების ინდექსი. ანუ საერთაშორისო საკუთრების უფლების ინდექსი ჩვენი ქვეყანა სამართლებრივი და პოლიტიკური გარემოს მიმართულებით ვიყოფებით 52-მე ადგილას სოფლიოში. ახლა რას ნიშნავს ეს? ახლა ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც არ გაგვაჩნია ბუნებრივი რესურსები, არც ადამიანური კაპიტალი არ არის განვითარებული, ხო? ერთადერთი რასაც ინვესტორს უნდა ვთავაზობდეთ, ეს არის მოწესრიგებული სასამართლო და სტაბილური პოლიტიკური გარემო. ანუ 58 ქვეყანა არსებობს სოფლიოში, ისეთი, რომელიც გჯობნის იმაში, რაც უნდა იყოს შენი პირველი გამოწვევა იმ ფონზე, როდესაც რესურსები არ გაგაჩნია. აი ეს ინდიკატორი ძალიან საინტერესოა სხვადასხვა მიმართულებით, აი რო შევხედოთ მაგალითად კორუფციის კონტროლის მიმართულებით. საქართველო არის 34 ადგილას სოფლიოში, არც თუ ისე სახარბიელო პოზიცია, სასამართლო დამოუკიდებლობით 52 ადგილას, სამართლის უზენაესობით 52 და პოლიტიკური სტაბილურობით ვართ მე-80 ადგილზე 128 ქვეყანას შორის. ეს არის ერთ-ერთი საერთაშორისო ინდექსი და ინდიკატორი. ასევე რო ავიღოთ შემდეგი ინდექსი, ეს არის კორუფციის აღქმის ინდექსი 2016 წელს, საქართველო იმყოფება 54 ადგილზე. ეს რას ნიშნავს, ხა რაც არ უნდა ხელისუფლებამ იძახოს, რომ დაუშვათ კორუფცია არ ხდება ქვეყანაში და ეს ყავს ასე თქვა წესიერი ხელისუფლება, მნიშვნელობა ამას არ აქვს. აღქმადობით თვალსაზრისით საქართველო მე-44 ქვეყანაა ინვესტორის თვალიდან დანახული კორუფციის მიმართულებით. შესაბამისად, მე არ ვთვლი, რომ ეს დაუშვათ ის ინდექსი თქვენ რომელიც თქვი, რომ საქართველოს ბიზნეს მდგომარეობა გაუმჯობესდა და გადავედით მე-20 პოზიციაზე და თან ამავდროულად უსწრებთ ევროპულ ქვეყნებს, ეს შეიძლება მეთოდოლოგიის გამო იყოს გამოწვეული, მაგრამ რეალურად პრაქტიკაში აბსოლუტურად სხვა და ბატონო რეკი ბოლოს ასე თქვა შეჯამების რო კითხოთ საერთაშორისო სავაჭრო ორგანიზაციის მაგრამ ამ ინდექსებზე ასე ვთქვათ, რომ ამოვწუროთ, როდესაც ინვესტორი აპირებს ქვეყანაში ინვესტიციის გაკეთებას, მისთვის საპირწონე რა არის, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ინდექსები და ვთქვათ, გემსოფლიო ბანკის შეფასება თუ ადგილზე მოქმედი ბიზნეს ასოციაციების კომენტარები და შეფასებები საქართველოში არსებულ ბიზნეს გარემოზე. ინდექსი არის მხოლოდ კარგი საშუალება შენი ქვეყნის პოზიცია გააცნო და დაანახო დაუშვათ ინვესტორს, რომ შენი ხელისუფლება არის ორიენტირებული, რომ დაუშვათ სხვადასხვა საერთაშორისო ინდექსებში დაწინაურდეს, მაგრამ რა თქმა უნდა მთავარი ინვესტორს რაც აინტერესებს ქვეყანაში, ეს არის რომ დაახვედროს სტაბილური პოლიტიკური გარემო, დაუშვათ სტაბილურ პოლიტიკურ გარემოში გულისხმობ, რომ დღეს რო საუბრობ დაუშვათ მიწების გაყიდვაზე, როდესაც პრემიერ-მინისტრი ამაზე საუბრობს, ხვალ არ უნდა თქვას, რომ მიწების გაყიდვა იგრძალება მაგალითად, როდესაც საუბრობენ კონსტიტუციიდან 94 მუხლის ამოღებაზე გადასახადების დაზე, დღეს ამბობენ რომ არ ამოიღებენ, ხვალ შესაძლებელია რომ ამოიღოს. შესაბამისად, არასტაბილურობის განცდა არის ის, რაც რეალურად აფერხებს ქვეყანაში ინვესტიციებს და ხელისუფლების პოლიტიკაც უნდა იყოს გრძელვადიანი და სტაბილური, იმიტომ რომ სტაბილურობის შექმნას, რასაც მოაქვს ინვესტიცია ქვეყანაში, ჭირდება წლები, ამის დანგრევას ჭირდება წუთები და წამები და ამის ძალიან ბევრი მაგალითს ვიხილავთ და ვხედავთ უკვე პრაქტიკაში, თუნდაც დაწყებული დღევანდელი განცხადებები და რაც საერთაშორისო პალატამ გააკეთა, ფაქტიურად პირდაპირ დაადანაშაულა ხელისუფლება არაფორმალურ
ფორმალურ მართლობაში შეგვიძლია პირდაპირ თქვა, რადგანაც არიან სუბიექტები, რომლებიც არაკანონიერი გზით ერევიან ჩვენი ბიზნეს, ასე ვთქვათ, გაერთიანების საქმიანობაში, იმ ორგანიზაციების საქმიანობაში, რომელიც იყო ჩამოთვლილი. ამაზე დიდი ნეგატიური გზავნილი ინვესტორისთვის არ არსებობს. შესაბამისად, ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკა უნდა იყოს არჩეულება გამწვავე და კაფიო. მადლობა. ირაკლი ყიფიანი იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა ამას გადაცემაში მონაწილეობისათვის და განაგრძობთ ეთერს. ამერიკის სავაჭრო პალატა უცხოელებზე მიწის გიყიდვასთან დაკავშირებულ საკონსტიტუციო ჩანაწერს მკვეთრად ეწინააღმდეგება. ამის შესახებ საქმის კურს პალატის ხელმძღვანელმა მაიკლ კოუგილმა განუცხადა, ჩვენ გვყავს ბევრი წევრი, რომლებიც ფლობენ მიწას სრულად და ნაწილობრივ და ამიტომ ისინი საკუთარ სამომავლო ინვესტიციებს შეაჩერებენ. სწორედ ამერიკის სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი მაიკლ კოუგილი გვერდება პირდაპირ ეთერში და ნინო ზამბახი და საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი. შუადღე მშვიდობის, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმრები. ბატონო მაიკლ, თქვენთან დავიწყებ პირველ შეკითხვას. ჯერ აქაც რო შეგვიფასოთ ინიციატივა, რომელიც მთავრობის სამთავრობო გუნდს ჰქონდა კონსტიტუციაში მიწების აკრძალვასთან დაკავშირებით მიყიდვა უცხოელ ქვეყნის მოქალაქეებზე და რა ინვესტიციებზე საუბრობთ, როდესაც ამბობთ, რომ ბევრ წევრს აქვს მიწა და ისინი სამომავლო ინვესტიციებს შეაჩერებენ. Well, thanks, Becca. I mean, it's one of the important topics for a membership right now. Თემა გახლავთ ამ ეტაპზე კონსტიტუციურ ჩანაწერთან დაკავშირებით, რომელიც და ჩვენი მოსაზრებები უნდა იქნეს ხედველობაში გათვალისწინებული პარლამენტის მიერ. რაც შეეხება საკონსტიტუციო ჩანაწერს, რომ აიკრძალოს მიწების მიყიდვა უცხოელებთან, ჩვენ გვყავს ინვესტორები, რომლებიც მოიაზრებიან სასოფლო სამეურნეო მიწების მფლობელება და ამ ეტაპზე და თუმცა ხალხმრავლობაში უნდა მივიღოთ ახალი ინვესტორებიც, უცხოური პირდაპირი ინვესტიციებიც, რათა მაქსიმალურად იქნეს ათვისებული სასოფლო სამეურნეო მიწები და ახალი ინვესტორების საქმიანობა იქნება ხელშემწყობი სოფლის მეურნეობის სექტორის განვითარებისთვის. ჩვენ უნდა დავწმუნდეთ, რომ ყველა შესაძლებლობა იქნება გამოყენებული ორივე ახლანდელი არსებული ინვესტორებისთვის, უკვე რომლებიც საქმიანობენ საქართველოში და ასევე ადგილობრივი მოსახლეობისთვისაც. ამიტომ ყველანაირი შანსი უნდა იქნეს გამოყენებული იმისთვის, რომ გაძლიერდეს სოფლის მეურნეობის სექტორი და რაიმე აკრძალვა შეზღუდვა ამ შემთხვევაში უარყოფით გავლენას მოახდენდა. კი ბატონო, ინტერესის თავად ხართ თქვენ ძალიან ბევრი ინვესტორს, პოტენციურ ინვესტორს ხვდებით და ესაუბრებით. იყო თუ არა ინტერესი სოფლის მეურნეობაში ინვესტირების კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის განცხადებები, რომ ამ მიმართულებით ინვესტიციები ისედაც არ იყო და შესაბამისად, ვთქვათ, კლებაზე არ უნდა იყოს საუბარი ან რაღაც ინტერესის შემცირებაზე. Let's take, for example, a current situation. მაგალითად, რა ავიღოთ აღნიშნული არსებული სიტუაცია. Originally from, I think, 60 up to they grow 2 or 3 times. ეს საკურელია მოვიაზროთ მესაკუთრეობა, მფლობელობა სოფლის მეურნეობის მიწებისა. ჩვენ შეგვიძლია მოხდეს მოვიაზროთ, რომ მიწების გასხვისება მოახდენს ან დადებით, ან უარყოფით ზეგავლენას, მაგრამ ხედავთ, რომ მზარდი შესაძლებლობები არსებობს სოფლის მეურნეობის სექტორში და ამიტომ შეზღუდვა არ იქნება დადებითი შედეგის მომენტი. შუადღე მშვიდობის გავატონილო კიდევ ერთხელ. პირველ რიგში თქვენს მინდა შეფასება გთხოვოთ, აქ არის რამდენიმე მიმართულება, თქვათ, არ არის მხოლოდ სოფლის მეურნეობის სექტორის განვითარებაზე, ტექნოლოგიებზე საუბარი, არ არის მხოლოდ ფულზე და ამ ინვესტიციაზე საუბარი, აქ არის ღირებულების დაკარგვაზე თავად მიწის, როდესაც ქართველები მიწის მესაკუთრეები, ვისაც აქვს საკუთრება სოფლის მეურნეობის სასოფლო სამეურნეო მიწები, ეს მიწები დაკარგავს ღირებულებას. თქვენი შეფასება როგორი იქნება? საჭიროა თუ არა ზოგადად კონსტიტუციაში ჩავწეროთ ეს აკრძალვა. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ვფიქრობ, რომ ძალიან ფრთხილები უნდა ვიყოთ. და ამისთვის ბევრი დასაბუთებაც მაქვს რატომ. როდესაც ჩვენ საუბრობთ უცხოელ ინვესტიციებზე, მე ვფიქრობ, რომ ეს წინ გადადგმული ნაბიჯია სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით. ხშირ შემთხვევაში და ეხლაც ვიტყვი, რომ შეიძლება ეს არ იყოს ფინანსური ინვესტიცია, მაგრამ ეს იყოს საგანმანათლებლო და თანამედროვე ტექნოლოგიების ინვესტირება სოფლის მეურნეობის კუთხით. ის რომ ჩვენ ცალსახად ჩავწერთ კონსტიტუციაში, რომ ქართული მიწა არ უნდა გასხვისდეს, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. ჩვენ ამით ვზღუდავთ არა მხოლოდ უცხოელებს, არამედ ჩვენ ამით ვზღუდავთ არსებული კომპანიების გაფართოების საშუალებას. ჩვენ ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს ყველას და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი იქნება თუ
ორგანულ კანონზე, რომელზეც ინიციატივა არის დღეს მიღებული, იქნება ძალიან ფრთხილი მიდგომა. კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ რამოდენიმე კომპონენტია, რომელიც სერიოზულად დააზარალებს სოფლის მეურნეობის განვითარებას. ჩვენ დღეს ვამბობთ, რომ მილიარდი ჩაიდო და არ დაეტყო მოშუკლეს არაფერი. ჩვენ ვამბობთ იმაზე, რომ უცხოური ინვესტიციები საქართველოში არ შემოდის. ესე მარტივად ამისი თქმა წარმოუდგენელია, იმიტომ რომ 4 წლის წინ დაიწყო სოფლის მეურნეობამ განვითარება და დღეს ჩვენ ამ განვითარებას ვაფერხებთ. რა უნდა ქნან კომპანიებმა, რომლებსაც აქვთ საშუალება რომ გაფართოვდნენ, ბანკებისთვის ისინი მიმზიდველი აღარ ხდებიან და მათ არ აქვთ იმის საშუალება რომ უცხოელზე გაასხვისონ თავიანთი, ასე ვთქვათ, წილი. ბანკებს ალკე პრობლემა ექნებათ, რომ ისინი ვერ მიიღებენ უზრუნველყოფაში, ასე ვთქვათ, სასოფლო-სამეურნეო მიწას, იმიტომ რომ ვთქვათ, კაპიტალში თუ მონაწილეობს უცხოელი, ბანკის მას საკუთრების უფლება შეზღუდული ექნება. შესაბამისად, აქ ალკე პრობლემა, მაგრამ ექნება თუ არა იმ ადამიანის პრობლემა, ვისაც ყავს უცხოელი პარტნიორი, სოფლის მეურნეობის მიმართულებით მუშაობს თუნდაც ან მომავალში გეგმავდა რომ ინვესტიცია განეხორციელებინა და შემოიყვანა უცხოელი პარტნიორი. აი ასეთი მაგალითები თუ არსებობს და მათ რა ბედიელი და თავისთავად ვფიქრობ რომ გამოწვევა იქნება, იმიტომ რომ არსებული კომპანიები როგორც ბატონმა მაიკლმა ახსენა გნებავთ მეღვინეობის კუთხით. ყველა წარმატებული ღვინის კომპანია შეიძლება ითქვას მათ მხარს უცხოური ინვესტიცია ამყარებს. ამიტომ როდესაც მსგავსი კითხვის ნიშნები გაჩნდება და არ იქნება დეტალურად გაწერილი რა და როგორ უნდა მოხდეს, მე ვფიქრობ რომ განცდა შიშის ნამდვილად ექნება ინვესტორს. იჯარა არის გამოსავალი. გეტყვით რომ რიგ შემთხვევაში მეც ვიყავი მომხრე იმისი რომ ყოფილიყო გრძელვადიანი იჯარები, თუმცა ბევრი კითხვის ნიშანია, როდესაც გრძელვადიან აქტივზე მაგალითად რო ავიღოთ ფისტას წარმოება საუკუნოვანი კულტურა არის და რა უნდა ქნას იმ ადამიანმა, რომელიც 10,000-ობით დოლარს ჩადებს ინვესტიციას და შემდეგ ეს გრძელვადიანი იჯარა. თუმცა თქვენი ეთერი აუცილებლად უნდა გამოვიყენო და ერთი რამ უნდა ვთქვა, რაზე ძალიან მინდა ვთხოვო ყველას, რომ ეს ვთქვათ, გაითვალისწინოს. ძალიან ბევრი უზუსტობა არის კანონ პროექტში, როგორც არის იგივე სასოფლო-სამეურნეო მიწის კატეგორიის შეცვლის საშიშროება. ჩვენ ეს გვახსოვს წარსულში და იქნება ეს პრობლემა დღესაც. ყველაზე უფრო რაც მაშინებს, იქ არის ერთი ჩანაწერი, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე შეუძლია სასოფლო-სამეურნეო სავარგული იყიდოს იმ შემთხვევაში, თუ ის ქორწინებაში იქნება ქართველთან. ძალიან საფრთხილოა ეს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენს რეგიონებში არის უკიდურესი სიდუხჭირე და ადამიანებს თუ მიწის ფასი აღარ ექნება და ისინი როდესაც გადაწყვეტენ რომ გაყიდონ თავისი სავარგული, იმიტომ რომ შულს განათლება მიცენ, ან თუნდაც ჯანმრთელობისთვის ჭირდებათ ეს თანხა, იძულებული იქნებიან ფიქტიური ქორწინების. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. მე გული მწყდება ერთ რამეზე, ბექა სიმართლე უნდა გითხრათ ამ თქვენ ეთერში. როდესაც ადამიანმა არ იცის რასთან აქვს საქმე, ძალიან მარტივია და ძალიან სწორია, რომ თქვა რომ ქართული მიწა არ იყიდება. და იმ ადამიანებს, რომლებსაც ესმით, აი ამან რა საფრთხე შეიძლება ქნას, სწორედ მათგან არის საწყენი, თუ არა ეს პოპულისტური გამოსვლები, საწყენი ის რომ ამისი აკრძალვა არის მნიშვნელოვანი და ეს ჭირდება ქართულ ხალხს. მე ვფიქრობ, რომ ყველა ფერმერი, ასოციაციები, ბანკები, ყველა ერთად უნდა დასხდნენ და უნდა ნახონ ის დადებითი და უარყოფითი მხარე, რა შეიძლება ამ კანონმა თუ კანონის ინიციატივა მოიტანოს, იმიტომ რომ დღეს ამისი SWOT ანალიზი არ არის გაკეთებული. ჩვენ უბრალოდ ვამბობთ, რომ საქართველოს მიწა არ უნდა გაიყიდოს, ამისი უარყოფითიც არსებობს და დადებითიც არსებობს, უბრალოდ ამისი ანალიზი მე ვფიქრობ, რომ ჯერ არ დადებული. გასაგებია, ბატონო მაიკლ და თქვენთან მექნება შეკითხვა. ამ შემთხვევაში თქვათ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის, მათ შორის მთავრობა ამბობს, ეს არის საზოგადოების დაკვეთა, რომ ქართული მიწა არ გაიყიდოს. ეს არის შესაძლო უმრავლესობის დაკვეთაც, რომ არ გაიყიდოს ქართული მიწა და ჩაიწეროს ეს კონსტიტუციაში. რას ურჩევდით მთავრობას? მან როგორ უნდა იმოქმედოს? უნდა იყოს თუ არა ის ამ შემთხვევაში მგეზავი, რომ სწორი გზა უჩვენოს ან უთხრას თავის მოსახლეობას, რომ ანუ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო? უნდა აეკრძალა თუ არა? ანუ ამ შემთხვევაში დააკმაყოფილა თუ არა საზოგადოების დიდი ნაწილის მოთხოვნა თუ მოიქცა მარტივად? I mean, you're right, but it doesn't mean that it's not a very sensitive issue. ეს რასაკვირველი არ ნიშნავს მხოლოდ საკითხის სენსიტიურობას, ვინაიდან ეს ეხება ძალიან რთულად განსახილველი საკითხი გახლავთ, მე მესმის კონცეფცია ამ საკითხის, მაგრამ გარკვეული ბალანსი უნდა იქნეს დაცული ამ მიმართულებით ამ საკითხში. თუ ორგანულ კანონში საკონსტიტუციო ჩანაწერის ცვლილება შევა,
ამ ყველაფერმა დადებითი გავლენა უნდა მოახდინოს. ეს არ იქნება დროებითი აკრძალვა, ეს გამოიწვევს ინვესტორების ინტერესთა კონფლიქტს. ეს იქნება ერთგვარი გზავნილი ინვესტორების მიმართულებით, იმოქმედონ თუ არა, დააბანდონ თუ არა მათ თავიანთი თანხები სოფლის მეურნეობის სექტორში. შესაძლებელია უნდა განვიხილოთ უცხოური პირდაპირ ინვესტიციის საკითხიც. და ნინო თქვენს მინდა შეფასება გთხოვოთ ამ შემთხვევაში თქვათ რა უნდა ყოფილიყო თუ არა სახელმწიფო კიდევაც გვახსენებ გეზავი ასე ვთქვათ რომ აეხსნა მოსახლეობის იმ ნაწილისთვის კი გასაგებია რომ ეს არის უმრავლესობის მოთხოვნა შეიძლება და გაკეთდა კიდეც ამაზე არაერთი განცხადება მაგრამ როგორ უნდა მოქცეულიყო მთავრობა არ ჩაეწერა კონსტიტუციაში მიიღო ორგანული კანონი მაგრამ მიიღო ის შედეგი რაც მორატორიუმზე მიიღო რომ სასამართლომ გააუქმა მორატორიუმი თუ ამ შემთხვევაში რა ქმედებას ელოდით მთავრობისგან მე ვფიქრობ რომ მეტ ინფორმირებულობას მეტ დაინტერესებულ მხარესთან შეხვედრას მე ერთი მარტივი შემიძლია რაც გითხრათ რომ ჩვენთანაც არ ყოფილა კომუნიკაცია მიუხედავად იმისა რომ ჩვენ 3500 ბიზნესზე ორიენტირებულ ფერმერს ვაერთიანებთ მე მივესალმები თუ ეს გადაწყვეტილება არის მხოლოდ იმიტომ გამოწვეული რომ საქართველოში ქართველებმა შეძლონ ინვესტირება სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით მხოლოდ მივესალმები ამას უბრალოდ ის ადამიანები არიან კი მოსარგებლე იმ სიკეთის რაზეც დღეს ჩვენ ლაპარაკობთ ანუ როდესაც საზოგადოება ამბობს რომ ქართული მიწა არ უნდა გასხვისდეს აძლევს თუ არა სახელმწიფო გარანტიას იმას, რომ ის ადამიანები იქნებიან ამ მიწაზე დასაქმებულები და მათ ექნებათ საშუალება, რომ ეს მიწა გნებავთ საკუთრებაში თუ გნებავთ გრძელვადიანი იჯარით აიღონ. პრობლემა ეს არის, დღეს არის პრობლემა ფინანსური რესურსების ხელმისაწვდომობის, განათლების პრობლემა. შეღავათებზია საუბარი, ხომ არ გაქვთ თქვენ ინფორმაცია? მე ინფორმაცია სიმართლე გითხრათ, არ მაქვს, ვიცი ერთი ესე ყურის მოკლით გავიგე, რომ შესაძლოა ფინანსური რესურსების ხელმისაწვდომობა გახდეს, მაგრამ მიჩნდება კითხვა, როგორ უნდა გახდეს თუ ბანკები ამას არ თანხმდებიან და თუ ჩვენ ისევ იმ მექანიზმზე საუბრობთ რომ სახელმწიფომ უნდა დაასუბსიდიროს მე ვფიქრობ რომ ეს ნამდვილად არასწორი გადაწყვეტილება იქნება ამიტომ ძალიან ფაქიზად უნდა მოვეკიდო და მე ვფიქრობ რომ ადამიანებს სწორად უნდა აუხსნან დადებითი და უარყოფითი და ადამიანებს უნდა ქონდეთ საშუალება თვითონ გადაწყვიტონ კერძო საკუთრებას რა უყონ არსებულ კერძო საკუთრებაზეც არის აქ საუბარი იმაზე ხო არ არის საუბარი რომ ამ კერძო საკუთრების პრობლემასაც ვაწყდებით რომ შენი საკუთრების განკარგვის უფლება ფაქტიურად როგორც გინდა ისე აღარ გექნება. როგორც მინდა ისე აღარ მექნება, მე გაფართოების საშუალება არ მაქვს და ძალიან ესეთი გაურკვეველი მდგომარეობა, როდესაც სახელმწიფოსთვის პრიორიტეტულია სოფლის მეურნეობის განვითარება, თუ კი ვინმეს რამის გაკეთება შეეძლო 4 წლის განმავლობაში გააკეთა, გაფართოვდა, დაუნახავი უნდა იყო ადამიანი, რომ არ დააფასო ეს გადადგმული ნაბიჯი სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ ამავდროულად ხედავთ იმას, რომ უკან იხევს და არსებული ბიზნესები, რომელიც დღეს არის საქართველოში, ისინი ვეღარ გაფართოვდებიან. და ბატონო მაიკლ, რეზუმირებისთვის რომ შევაფასოთ, შემოდგომაზე იქნება კენჭისყრა კონსტიტუციო პროექტის ასე ვთქვათ, მაგრამ აი გრძელვადიან, მოკლევადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში რას მოუტანს ეს აკრძალვა რეალურად ჩვენს ქვეყანას? Again, just as Nino said, if we come up with a solution თუ ჩვენ გამოსავალს ვიპოვით, რომელიც იქნება დამაკმაყოფილებელი მოსახლეობის ინტერესებისთვის და ასევე სექტორი დარჩება პარალელურად ღია ინვესტორებისთვის, სერიოზული ინვესტორებისთვის სოფლის მეურნეობის სექტორში, აი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია თქვათ რომ მას ექნება ძალიან დადებითი შედეგები და უარყოფითი შედეგები იქნება მინიმუმამდე დაყვანილი. მაგრამ ეს დასაკვირველია მოითხოვს როგორც ქალბატონმა ნინომ აღნიშნა ყველა დაინტერესებული მხარის ერთად შეხვედრას რათა დასხდომას მგვალმაგიდასთან და ამ საკითხების სიღრმისეულ განხილვას მე მჯერა რომ შედეგი იქნება მიღწეული კონსულტაციები ამ მიმართულებით ასე ვთქვათ და აზრთა სხვადასხვაობა რომელიც არსებობს იქნება შეჯერებული ძალიან დიდი მადლობა მაიკლ კოუგილი და ნინო ზამბახიძე იყვნენ საქმის კურსის სტუმარები მადლობა გოგა ასკურავას ცენტრს თარგმანში დახმარებისათვის განვაგრძობთ საქმის კურსს მაისში საარსებო მინიმუმი გაიზარდა და შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმმა 173 ლარი და 20 თეთრი შეადგინა რაც აპრილთან შედარებით 2 ლარი და 40 თეთრით გაზრდილი მაჩვენებელია საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი 153 ლარი და 50 თეთრია ხოლო საშუალო ოჯახის 290 ლარი და 60 თეთრი რაც შეეხება ოჯახის ტიპებს ორსულიანი ოჯახის საარსებო მინიმუმი სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით 245 ლარი და 50 თეთრია სამსულიანის 276 ლარი და 20
თეთრი, 4 სულიანის კი 306 ლარი და 90 თეთრი. ფაქტია, ტენდენცია ზრდით ხასიათდება. ირაკლი მაკალათია გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღემ მშვიდობის ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. ზრდის ტენდენციაზე გვისაუბრია ჩვენ. ამჯერად როგორ შეაფასებდი საქსტატის ბოლო მონაცემებს? პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. რაც შეეხება ზრდის ტემპს, თქვენ აღნიშნეთ, რომ წინა თვესთან შედარებით გაიზარდა საარსებო მინიმუმი. საარსებო მინიმუმი 10 ლარი და კიდევ უფრო მეტით გაზრდილი არის წინა წლის შესაბამის თვესთან, თუმცა რეალურ ზრდას ვერ ვისაუბრებთ, რადგანაც ინფლაციის დონე იზრდება და წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 8%-ით არის გაზრდილი სურსათის და სურსათ პროდუქტებზე ფასები. შესაბამისად, გვაქვს ინფლაციის მაღალი დონე, რამაც გამოიწვია, ასე ვთქვათ, საარსებო მინიმუმის ზრდა. ანუ მთავარი ინდიკატორი ამ შემთხვევაში არის ინფლაციის მაღალი დონე, რამაც საარსებო მინიმუმი ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი, რამაც ხელი შეუწყოს საარსებო მინიმუმის ზრდას, არის ინფლაცია, ფასების ზრდა და ამ შემთხვევაში გვაქვს საარსებო მინიმუმი ნომინალით დათვლილი და რომ რეალურად შევაფასოთ თუ გაიზარდა თუ შემცირდა საარსებო მინიმუმი, ამისთვის აუცილებელია მისი რეალური შეფასება, რომ გამოირიცხოს ინფლაციის გავლენა და შესაბამისად აღებული იყოს რომელიღაცა ერთი წელი საბაზისო პერიოდზე და მასთან შედარებით მომხდარიყო საარსებო მინიმუმის შედარება, რაც უკვე ახალი მაჩვენებელი გაჩნდა საქსტატის მონაცემებში, გვისაუბრია კიდევ აბსოლუტური სიღარიბე, რომელიც უკვე ითვალისწინებს ამას, რომ ინფლაცია გათვალისწინებული იყოს ყოველ მომდენო წლის გაანგარიშებაში. თუმცა შედარების საშუალება ჯერ არ გვაქვს, ხომ, აბსოლუტურ სიღარიბესთან მიმართებაში. ანუ რომ შევადაროთ წინა წელს მაჩვენებელს, წინასწარი მონაცემები იყო გამოქვეყნებული 2017 წელს. და ამ მიმართულებით რასელით, ანუ რომ სანამ არ იქნება თქო შედარების შესაძლებლობა წინა წელს მაჩვენებელთან შედარებით, იქამდე ვერ მივიღებთ გარანტირებულ და ასე ვთქვათ იმ შედეგს, რომელიც რეალურად არსებობს. სიღარიბის შესახებ ინფორმაციები გვაქვს 2017 წლიდან დაიწყო, თუმცა წინა წლის დინამიკის მაჩვენებლებიც მოცემული არის. დღეს რომ 21.6% არის სიღარიბის დონე, გაზრდილი არის წინა წელთან შედარებით, ეს 2016 წლის წინასწარი მონაცემებია, თუმცა აქ კიდევ არის ერთი მეთოდოლოგია დასაზუსტებელი თუ რასთან მიმართებაში არის სიღარიბის დონე დათვლილი. აქ არის გათვლილი, რომ ეს არის შრომის უნარი ანასაკის მამაკაცისათვის მინიმალური დაუცილებელი პროდუქტებზე კალორიების გათვალისწინებით. ეს თუ შედის საარსებო მინიმუმის ანალოგიურად ითვლება მინიმალურ საარსებო კალათის მიხედვით, რომელიც ანალოგიურად მოიცავს შრომის უნარი ანასაკის მამაკაცისთვის გათვალისწინებულ მინიმალურად აუცილებელ მოხმარებად პროდუქტებს, თუ ანალოგიური, ასე ვთქვათ, 2300 კილოკალორია გვხდება სიღარიბის დონეში, მაშინ ვიტყვით, რომ დღეს თუ ვთქვათ 170 ლარი არის საარსებო მინიმუმი, დაახლოებით 120 ლარზე დაბალი შემოსავლების მქონე ადამიანები განეკუთვნებიან 21%-ს. ანუ მოსახლეობის 21%-ს აქვს 120 ლარზე უფრო დაბალი შემოსავლები, რაც თქმა უნდა სიღარიბის დონის საკმაოდ მწვავე მაჩვენებელზე მიუთითებს. ბატონო ირაკლი, როდესაც ჩვენ გვისაუბრია ამ თემებზე, სასურსათო კალათა ამის მიხედვითაც იცვლება მინიმალური საარსებო მინიმუმი საქართველოში. თქვენ ამ მიმართულებით არაერთხელ გამოგითქვან, თქვათ, შენიშვნა, პრეტენზია, ასე ვთქვათ, რომ ეს უნდა შეიცვალოს და ეს პრინციპი ზოგადად არის შესაძლებელი და კონკრეტული, ასე ვთქვათ, გეგმაც გაქვთ და კონკრეტული მიმართულებაც. მაგრამ ამბობთ, რომ პოლიტიკური ნება უნდა არსებობდეს და ამ პოლიტიკურ ნებას ვერ ხედავდით ბოლო პერიოდში. დღეს შეიცვალა რამე ამ მიმართულებით, რაიმე კონტურები თუ არის გამოკვეთილი, მაგალითად აბსოლუტურ სიღარიბის მაჩვენებლის დათვლა დაიწყო საქსტატმა, არის თუ არა ეს ერთ-ერთი ნაბიჯი, რომ განვიხილოთ, რომ შესაძლოა გარკვეული ცვლილებები განხორციელდეს ამ მიმართულებით. სიღარიბის აბსოლუტურ მაჩვენებლის დათვა რაც შეეხება, თქო, დადებითად გადადგმული ნაბიჯია, თუმცა ეს მაჩვენებელი გვიჩვენებს ღარიბი მოსახლეობის ხვედრით წითელ მოსახლეობაში ღარიბების რაოდენობას, თუმცა საარსებო მინიმუმს აქვს კიდევ სხვა დატვირთვა, როგორც არის პენსიების თუ სხვა მინიმალური შემწობების განსაზღვრა. ამ მხრივ, რა თქმა უნდა, სწორედ ამიტომ არ იყო პოლიტიკური მზაობა, დიახ, პენსია უნდა მიიღოს. ამ მხრივ ერთ-ერთი მთავარი მაჩვენებელი საარსებო მინიმუმი და იყო სიღარიბის დონის განსაზღვრის. აქ კონკურენციას უწევს უკვე სიღარიბის აბსოლუტური მაჩვენებელი, რომლის დათვლაც უკვე საქსტატმა დაიწყო.
დიდი მადლობა ირაკლი მაკალათი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა ბატონო ირაკლი გადაცემაში მონაწილეობისათვის და განვაგრძობთ საქმის კურსს ელექტრომძრავზე მომუშავე მოტოციკლების, კვადროციკლების და მოპედების იმპორტზე DGG უქმდება. შესაბამის კანონპროექტი უკვე მომზადებულია და მის მიზანს ელექტროძრავზე მომუშავე სატრანსპორტო საშუალებების ახალისება წარმოადგენს, რათა ჰაერის დაბინძურებისა და გარემოზე ზიანის შემცირება მოხდეს. ინიციატივის დეტალებზე პარლამენტის გარემოს დაცვით და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე კახა კუჭავაი საუბრებს. შუადღემში დოის ბატონო კახა, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში დეტალები რომ მოგვიყვეთ, რა სახის გადასახადი უქმდება და რეალურად რა შეღავაც მისცემს ის საქართველოს მოქალაქეებს და გარემოს, რომელზეც ზემოქმედების ზიანის შემცირებაც იგეგმება. გამარჯობათ, მოგესალმებით, მაყურებელს მივესალმები. დიდი მადლობა ჩართვისათვის. ჩემი აზრით ეს ძალიან საინტერესო ინიციატივა არის, რომელიც ძალიან იმედი გვაქვს, რომ უფრო და უფრო აიტაცებენ განსაკუთრებით ახალგაზრდები და თავის როლს ითამაშებს ჰაერის დაბინძურების თავიდან აცილების კუთხით. ცოტა შორიდან რომ დავიწყო საუბარი, ანუ რეალურად რა პრობლემა გვაქვს? ყველამ ვიცით, რომ ჰაერის დაბინძურება ჩვენს პრობლემაა, შეიძლება ჩვენ არა ვართ მოწინავეები დაბინძურების კუთხით და ბევრი სხვა ქვეყანა სადაც უფრო უკეთად დგას ეს პრობლემა, თუმცა ჩვენ ვალდებული ვართ ამაზე ვიზრუნოთ. სამი ძირითადი კომპონენტია, რაც გამოწვეულია ჰაერის დაბინძურება, ესენი არის ის ძრავები, ავტომანქანები, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით ტექნიკური დათვალიერებები არ არსებობს და ბენზინი და დიზელის გამოყენებით საკმაოდ დაბინძურებენ ჰაერს. მეორე არის ეს მშენებლობიდან გამომდინარე დაბინძურება, რომელზეც ასევე ვზრუნავთ და სივრცითი მოწყობის და მშენებლობის შესახებ კანონში მალე შევაცვლებები ამ კუთხითაც რომ უფრო დარეგულირდეს და სტანდარტები ამაღლდეს. მესამეა ნაგავსაყრელები, როგორც ვიცით, მერიაუც თავის ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასთან ერთად გადადის უკვე იმპლემენტაციის რეჟიმზე. ამიტომ ამ კუთხით, რასაც ქვია უკვე ძრავები, ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოს მხარი აუბას იმ მიდგომას, რომელსაც იყენებენ ყველა დასავლეთის ქვეყნები და მოწინავე ქვეყნები ამ კუთხით. პირიქით, სხვა ქვეყნებში არის სტატისტიკებით, სადაც ერთმანეთს ეჯიბრებიან, თუ სად უფრო მეტი მანქანა ელექტროძრავაზე მომუშავე. ჩვენი მხრივ თავრობამ მიიღო უკვე ამ კუთხით გადაწყვეტილება ცვლილებები და ექსპორტისგან გადასახადისგან განთავისუფლდა მანქანები, თუმცა იყო ეს პატარა მომენტი დარჩენილი, რომელიც ეხება მოპედებს, კვადროციკლებს და ამ საკანონმდებლო ცვლილების შედეგად ჩვენ მივიღებთ სახეზე მას, რომ იმპორტი და ზოგადად მიწოდების DGG-საგან განთავისუფლება. ბატონო კახა, თქვენ ახსენეთ ავტომანქანები, რომელიც გათავისუფლებული იყო აქამდე ყველანაირი გადასახადისგან ელექტროძრავზე მომუშავე მანქანები. მოგცვა თუ არა ამა რეალური შედეგი, ანუ თუ გვაქვს სტატისტიკა, გაიზარდა თუ არა ელექტროძრავზე მომუშავე ავტომობილების იმპორტი? კი, საბედნიეროდ ძალიან კარგი ტენდენცია მიდის, გაიზარდა და ვხედავთ უფრო მეტ ჰიბრიდულ და ელექტრომანქანებს, რომ გადავხედოთ იგივე საქართველოში, თბილისში არსებული ავტოსალონები, Toyota, Hyundai და ბევრი სხვა უკვე გაცილებით უფრო მეტი ელექტრომანქანები შემოყავთ. ამ შემთხვევაშიც მე ვიცი, რომ არის რამდენიმე საინტერესო პროექტი, რომელიც გეგმავს სალონების გახსნას, სადაც მოპედები და კვადროები გაიყიდება. მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში კიდევ ერთხელ ხაზგასმამ ახალგაზრდობა ჩაერთოს ამ კუთხით. ეხლა ძალიან ბევრი ქვეყნის მაგალითს თუ ავიღებთ, იმ ქვეყნების, რომელიც ჩვენთვის სამაგალითო არის, სტუდენტები ძირითადად უბრალოდ გავსაშვალებებს იყენებენ ველოსიპედებს ან კვადროებს და მოტოციკლებს, მოპედებს უბრალოდ. ჩვენთან საქართველოში სტუდენტები გავნერექნა, რომ ძალიან იაფიარი და ხელმისაწვდომია მანქანები ძირითადად საკმაოდ ძვირადღირებულ და დიდ ძრავიან მანქანებს სტუდენტები. ბატონო კახა, ამ შემთხვევაში იქნება რაღაც ახალი შეგიძლიათ დაასრულოთ და კითხავთ. ანუ ძალიან საინტერესო იქნება თუ როგორ იქნება ატაცებული ეს პირველ რიგში ახალგაზრდობის მიერ, რომ ელექტროძრავაზე მომუშავე მოტოებმა დაიწყოს საქართველოში მომრავლება. გარდა იმისა, რომ ჰაერის სისუფთავი აქ ბევრი სხვა პლუსიც არის, ის გაცილებით უფრო ნაკლებ ხარჯიანი არის ელექტროენერგიის გამოყენების კუთხით და ვიბრაციის არარსებობის გამო ხმაურის კუთხითაც გაცილებით უფრო ჰიბრიდულ მანქანებზე ხო არ იგეგმება გარკვეული შეღავათების დაწესება კიდევ, იმიტომ რომ მათი გამბაჟება მაინც დაკავშირებულია გარკვეულ ხარჯებთან DGG აქციის გადასახადი, რომელმაც ასე ვთქვათ მოიმატა, არ შემცირებულა, ნაწილობრივ ასე ვთქვათ სხვა ძრავთან შედარებით შემცირებულია, მაგრამ მაინც მაღალია ეს გადასახადი, ანუ ჰიბრიდებთან მიმართებაში ხო არ გეგმავთ გარკვეული ცვლილებების განხორციელებას, რომ მეტად წახალისდეს ეს ეკოლოგიური მიმართულება?
ამ კანონპროექტის ფარგლებში არა, ეს მხოლოდ მოპედებს შეეხება და კვადროებს, თუმცა ძალიან საინტერესო არის ნახოთ ის სტატისტიკა თუ ჰიბრიდებთან მიმართებაში როგორ რამდენად მზარდი არის მიწოდება და შესაბამისად ამაზეც ვიფიქროთ. დიახ, და ტექ დათვალიერების მიმართულება, რომელიც თქვენც ახსენეთ, რომ არის ეს პრობლემა, ვთქვათ, ჰაერის დამაბინძურებელი სამი ფაქტორი, ერთ-ერთი არის გამონაბოლქვი, ვთქვათ, ბენზინის და დიზელის ძრავზე და ტექ დათვალიერების თემა. ამ მიმართულებით რა სიახლეებია, რა შეგიძლიათ გითხრათ, როდის გეგმავს პარლამენტი მთავრობა ამ მიმართულებით მუშაობას? როგორც ჩემთვის არის ცნობილი, დეკემბერში, როდესაც გამოცხადდა ტენდერი, შერჩეული არის უკვე გამარჯვებული კომპანია, რომელიც ზუსტად ამ ტექნოლოგიისა და ტექნიკურ პარამეტრებზე მუშაობს, მეთოდოლოგიაზე და მას შემდეგ, რაც დაასრულებულ დოკუმენტს წარმოვიდგენენ, ეს აუცილებლად მიიღებს საკანონმდებლო ფორმას და მოხდება ტექდათვალიერების საქართველოს შემოღება. თუ ვარჩევთ დოკუმენტის პირველი ნაწილი, ასე ვთქვათ, მზადარი და უნდა იყოს შეხვედრა. მალე მოხდეს ეს. ბატონო კახა, პირველი ნაწილი თუ ვარჩევთ დოკუმენტის მომზადებული აქვს უკვე კომპანიას ტექ დათვალიერებასთან დაკავშირებით. თქვენ თუ გაქვთ ეს ინფორმაცია და უახლოეს მომავალში უნდა იყოს განხილვები, როდის შეიძლება იყოს თუ იცით თქვენ ამის შესახებ? ხო, ჩვენ ჯერ არა გვაქვს ეს ინფორმაცია, ეს სამთავრობო დონეზე ხდება ამის დამუშავება, მაგრამ როგორც კი მზად იქნება და მოგვაწმიან და ჩვენს აზრს დავაფიქსირებთ ამ. კი ბატონო. და კანონპროექტი, რომელზეც ვსაუბრობ, ჩვენ როდის იქნება ის მიღებული, როდის განიხილოს პარლამენტი და როდის მიიღებს? ვადები როგორია? სხვათა შორის სიმბოლური არის, აი თქვენთან ჩართვის პარალელურად მოხდა ამ კანონპროექტის დარეგისტრირება. კანონპროექტის ინიციატორები გახლავართ მე და ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა დინარაძე. შესაბამისად ჩვენ ნახავთ უკვე ვადებთან დაკავშირებით ბიუროზე გავა ეს საკითხი და როდის მოხდება ჩანიშვნა უკვე მოსმენების. დიდი მადლობა, კახა კუჭავა იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით. განაგრძოთ პირდაპირ ეთერში მუშაობა. შეესაბამება თუ არა საქართველოში არსებული საწვავი ხარისხობრივ სტანდარტებს, საქმის კურსი შეეცადა ეჩვენებინა რა ფაქტებით პასუხობენ კომპანიები წლების მანძილზე დამკვიდრებულ სტერეოტიპს ბაზარზე უხარისხო საწვავთან დაკავშირებით. რა ეტაპებს გადის ნავთობპროდუქტების ანამის მომხმარებლამდე მივა, როგორ მოწმდება მისი ხარისხთან შესაბამისობა და რას ამბობს ამის შესახებ ოფიციალური სტატისტიკა. მე დეტალს ელენე გოგბერაშვილის მომზადებული სიუჟეტიდან შევიტყობთ. წლების მანძილზე ხშირად ისმის პრეტენზიები, რომ ქართულ ბაზარზე წარმოდგენილი ნავთობპროდუქტები ხარისხობრივ სტანდარტებს არ შეესაბამება. ერთია რას ამბობენ, მაგრამ ფაქტია, ქართულ ქსელში წარმოდგენილი საავტომობილო საწვავი საკმაოდ მაღალ ხარისხობრივ მაჩვენებელზეა. ამას გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ გასული წლის ბოლოს ჩატარებული შემოწმების შედეგები ადასტურებს. კვლევამ აჩვენა, რომ ყველა ავტოგასამართ სადგურზე აღებული სინჯი შესაბამისობაში იყო კანონმდებლობით დადგენილ ნორმებთან და ამ მხრივ დარღვევები არ დაფიქსირებულა. დღესდღეობით საქართველოში უმეტესობა საწვავი რაც იყიდება აკმაყოფილებს სრულად ევროპულ სტანდარტებს. ქართული ნავთობპროდუქტების ბაზრის დიდი წილი, რომ ევროპულ საწვავს უჭირავს, ამას ადასტურებს ოფიციალური სტატისტიკაც. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, საქართველოსთვის საწვავის ძირითადი მომწოდებელი რუმინეთია, საიდანაც საავტომობილო საწვავის იმპორტი ბოლო წლებია მზარდი ტენდენციით ხასიათდება. რუმინეთის გარდა საწვავის იმპორტიორი ქვეყნების ხუთეულში შედიან რუსეთი, ბულგარეთი და საბერძნეთი. ნავთობიმპორტიორთა კავშირში ასევე ადასტურებენ, რომ საქართველოში ევროპის ქვეყნებიდან საკმაოდ მაღალი ხარისხის საავტომობილო საწვავი შემოდის. სერტიფიცირება დღეს საქართველოში ოფიციალურად არ ხდება. სამაგიეროდ ხდება ძალიან, ესე ვთქვათ, ყურადღებით მისი ხარისხის შემოწმება ოფიციალურად გარემოს დაცვის სამინისტროდან. ეხლა აქ ზედმეტია უკვე, რომ ჩაერიოს კერძო სტრუქტურა, როდესაც სახელმწიფო არის დაინტერესებული, რომ ქვეყანა იყოს, ესე ვთქვათ, უფრო, ესე ვთქვათ, ეკოლოგიურად დაცული. ყველა ტიპის საწვავი შესყიდვიდან ქსელში განთავსებამდე საკმაოდ მკაცრ ხარისხობრივ კონტროლს გადის. ბენზინის შემოდის ყველა აბსოლუტურად ევროპიდან, ეს არის ძირითადად ბულგარეთი და რუმინეთის ქვეყნებიდან. ყველა ტვირთს მოყვება თავიდან ქართლიდან სერტიფიკატის, შემდეგ ჩვენ უკვე ვიღებთ სინჯებს როგორც გემიდან ისე ვაგონებში ჩატვირთვისას, შემდეგ უკვე ჩვენ
ვთქვათ, ტერმინალში, ანუ ნავთობაზებში ჩატვირთვისას ვიღებთ სინჯებს, შემდეგ უკვე ჩვენ ავტომანქანებში, ბენზინზიდებში ჩატვირთვისას ვიღებთ სინჯებს და შემდეგ უკვე ავტოგასამართლებლზე რომ მიგვაქვს იქ როგორც რეზერვუარიდან, ისე ეგრეთ წოდებული პისტოლეტიდან ვიღებთ სინჯებს. ეს იმას საშუალებას გვაძლევს, რომ თელ ჯაჭვში, ასე ვთქვათ, ლოჯისტიკურ ჯაჭვში ყოველთვის გქონდეს პულსზე ხელი თუ რამე ხوار მოსდის საწვავს და სადმე ხوار ფუჭდება. სერში არის აბსოლუტური უმრავლესობა ევროპული ტიპის საწვავი, ევროპული ხარისხის. საწვავი შემოდის რუმინეთიდან, შემოდის საბერძნეთიდან, ხანდახან იტალიიდან, აი ესეთი ქვეყნებიდან. არის გვაქვს კიდევ რა თქმა უნდა რუსული საწვავიც, რომელიც ხარისხობრივი მაჩვენებლით უდავოდ ერთ-ერთი საუკეთესოა ქართულ ბაზარზე. რაც შეეხება ხარისხობრივ მაჩვენებლებს, ხარისხი აბსოლუტურად შეესაბამება ევროსტანდარტებს და იმ დადგენილ ნორმებს, რა ნორმითაც უნდა იყოს საწვავი, როდესაც ის გადმოდის საქართველოს საბაჟო საზღვარს, იქ მოწმდება ამ ნორმებთან მიმართებაში და შემდეგ ბაჟდება საწვავში. პარტნიორობთ ისეთ ავტორიტეტულ კომპანიასთან, რომელიც არის SGS აქ უმაღლესი ხარისხის ლაბორატორიები, ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე ლაბორატორიები მსოფლიოში. მათთან თანამშრომლობს ალბათ, რა ვიცი, ვინც კი გაგიგიათ ნავთობკომპანიები, თითქმის ყველა მათთან თანამშრომლობენ და ეს როგორც ერთის მხრივ ჩვენ ამით ვიცავთ ჩვენ კომპანიის სტანდარტებს, რომ მომხმარებლამდე ხარისხიანი საწვავი მივიტანოთ და მეორეს მხრივ ვიცავთ მომხმარებლებს, რომ რაღაცა რომელიღაც ეტაპზე რაიმე ხარვეზი არ იყოს ჩვენ და დამოუკიდებლად და მომხმარებელთან არ მივიდეს რაღაცით გაუარესებული ხარისხი. მიუხედავად იმისა, რომ საწვავის ხარისხობრივ სტანდარტებთან შესაბამისობას პირდაპირ სახელმწიფო სტრუქტურა აკონტროლებს, ნავთობიმპორტიორთა კავშირი ხარისხთან დაკავშირებით რისკებს ახალი არაბრენდირებული ბენზინგასამართი სადგურების გაჩენის შემთხვევაში ხედავს. საწვავი ფაქტიურად ნორმაში ზის ჩვენს ქვეყანაში და უფრო დიდი ყურადღება მისაქცევი ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ახალი კომპანიები რო გაჩნდება, სად რა, ესე ვთქვათ, წყაროს გაიჩენენ. აი ეს იქნება, რა თქმა უნდა, გასაკონტროლებელი. საწვავის ხარისხის გაუმჯობესების მიუხედავად საქართველოსთვის მთავარ გამოწვევად კვლავ რჩება ავტომობილების სავალდებულო ტექნიკური დათვალიერების არარსებობა და მოძველებული ავტოპარკი. საქართველოს სოლიდარობის ფონდსა და Global Benefit Georgia შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის თანახმად Global Benefit Georgia ფონდის მხარდაცაჭერა თანამშრომლობის ორ მექანიზმს გააქტიურებს. კერძოდ, კომპანიის თანამშრომლები ყოველთვიურად საკუთარი ხელფასებიდან ნებაყოფლობით დონაციას განახორციელებენ სოლიდარობის ფონდში და მის მიერ გაყიდული თითოეული კრიტიკული დაავადებების პაკეტის ღირებულებიდან ყოველთვიურად განახორციელებენ კონკრეტული თანხის მობილიზებას სოლიდარობის ფონდში სიმსივნით დაავადებული ბავშვებისა და 22 წლამდე ახალგაზრდების დასახმარებლად. ძალიან მნიშვნელოვანი მემორანდუმი ფორმდება, ჩემთვის ორმაგაცა სიხარულოა სოლიდარობის ფონდში ნებისმიერი თანამონაწილეობა ჩვენი ახალი სადაზღვევო კომპანიის მხრიდან, Global Benefit Georgia ერთის მხრივ თავის თანამშრომლების მიერ ხელფასებიდან განახორციელებს დონაციას და მეორეს მხრივ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კრიტიკული დაავადებების დაზღვევიდან, რომელიც ახალი და განსხვავებული პაკეტია საქართველოს სადაზღვევო ბაზარზე, ნებისმიერ გაყიდული თანხებიდან მოახდეს დონაციას, თავის მხრივ სოლიდარობის ფონდი და სადაზღვევო კომპანიის ფუნქციონება მიმართულია ერთი კონკრეტული მიზნისკენ, რომ რაც შეიძლება მინიმუმამდე შეამციროს და დაიცვას ფიზიკური პირების რისკები. დღეს ხელი ეწერება თანამშრომლობით მემორანდუმს, რომლის ფარგლებშიც კომპანია Benefit Georgia-ს თანამშრომლები ნებაყოფლობით თავიანთი ხელფასებიდან დონაციას განახორციელებენ საქართველოს სოლიდარობის ფონდში, ასევე აღნიშნული სადაზღვევო კომპანიის ერთი სპეციალური პაკეტის გაყიდვებიდან გარკვეული თანხა გადაირიცხება საქართველოს სოლიდარობის ფონდში სიმსივნით დაავადებული ბავშვების და 21 წლის ახალგაზრდების დასახმარებლად. Такой ინფორმაციისთვის საქართველოს სოლიდარობის ფონდისა და Global Benefit Georgia შექმნის დღიდანვე ხელს უწყობენ აღნიშნული დაავადების მკურნალობას, კრიტიკული დაავადებების პაკეტი შეიცავს 7 გავრცელებული დიაგნოზის სამედიცინო ჩვენების ამ მდგომარეობის დაზღვევას. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია 22 საათს და 30 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. დროებით.